პრეზიდენტი მხარს უჭერს ინიციატივას წინასაარჩევნოდ ყველა ტელეკომპანიის საკაბელო მაუწყებელში ჩართვასთან დაკავშირებით. როგორც პრეზიდენტის პრესსპიკერმა განაცხადა, მიხეილ სააკაშვილი ეთანხმება პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას და საკაბელო ორგანოს საკანონმდებლო ორგანოს ინიციატივით დაჩქარებული წესით განხილვას თხოვს. ამის გარდა მანანა მანჯგალაძემ განცხადება მიხეილ სააკაშვილის ვიზიტებზეც გააკეთა და აღნიშნა, რომ პრეზიდენტი სტამბულში მიმდინარე სამიტის ფარგლებში თურქეთის პრეზიდენტს და სხვა ოფიციალურ პირებს შეხვდება. საქართველოს პრეზიდენტი მხარს უჭერს იმ ინიციატივის განხილვის დაწყებას საქართველოს პარლამენტში, რომელსაც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე გამოვიდა რამდენიმე დღის წინ. ინიციატივა გულისხმობს სხვადასხვა მედია საშუალებების ხელმისაწვდომობის უზრუნველსაყოფად საარჩევნო შესაბამისი საკანონმდებლო გარანტიების შექმნას. რაც შეეხება საგარეო ურთიერთობებს, დღეს იწყება საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი სტამბულში, სადაც ის დაესწრება შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიტს. სამიტის გარდა დაგეგმილია ორმხრივი შეხვედრები. პირისპირ შეხვედრა გამართება თურქეთის პრეზიდენტთან აბდულა გიულთან, ასევე სამიტში მონაწილე სხვადასხვა ქვეყნების ლიდერებთან. 28 ივნისის ჩათვლით კი საქართველოს პრეზიდენტი ბრიუსელში განაგრძობს უკვე ვიზიტს.